64 თებერვალს ეროვნული თავის აკადემია მონაწილეობას იღებს ექსპორტ ჯორჯიაში განათლების საერთაშორისო დაგეგმვაზე. წარმოდგენილი გვაქვს ჩვენი საკუთარი სტენდი, რაც მსურველებს დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ მოკლე შინაარსი მიიღონ აკადემიაში ყოფნის ცხოვრებასა და ჩაბარების სტანდარტებთან დაკავშირებით. ეროვნული თავდაცვის აკადემია მონაწილეობას იღებს განათლების საერთაშორისო გამოფენაზე. დაინტერესებულ აბიტურიენტებს მიეწოდებათ მათთვის საინტერესო ინფორმაცია. ძალიან აქტიურები არიან, მინდა გითხრათ განსაკუთრებით გუგონები გამოიკვეთნენ პირველ დღეს აქტიურები. ესენი სამი კითხვა საგანფულო პროგრამების სწავლის პირობებზე, მიღების პირობებზე და ასე შემდეგ.